საქართველოს პრეზიდენტი გიორგი მარგველაშვილი სახელმწიფო ვიზიტით თურქეთის რესპუბლიკაში იმყოფება. იგი თურქეთის რესპუბლიკის პრეზიდენტს აბდულა გიულის უკვე შეხვდა. შეხვედრის დასრულების შემდეგ მათ პრესკონფერენციაც გამართეს. დახურულ შეხვედრაზე პრეზიდენტებმა ორ ქვეყანას შორის ეკონომიკისა და კულტურის სფეროში თანამშრომლობის, ევროატლანტიკური თანამშრომლობისა და რეგიონში კონფლიქტების მოგვარებაზე ისაუბრეს. მათ თურქი მესხების რეპატრიაციის საკითხიც განიხილეს. პირველ რიგში მნიშვნელოვანი არის ის უაღრესად წარმატებული ტრანსნაციონალური პროექტები, რომლებსაც ჩვენ ერთობლივად ვახორციელებთ. აზერბაიჯანის, თურქეთისა და საქართველოს როლი ამ პროექტების განხორციელებაში რეალურად სცილდება ჩვენს რეგიონს და ფაქტიურად მთელი ევრაზიული კონტინენტის საკუთრება ხდება ეს პროექტები, რომლებსაც ჩვენ ერთად ვაკეთებთ. ჩვენ ვახერხებთ უაღრესად ფაქიზად ერთმანეთის აქტიური ჩართვით, როგორც ძეგლების შესწავლის, ასევე მათი რესტავრაციის, ასევე მათი ასე ვთქვათ, რესტავრაციის თვალსაზრისით, უაღრესად ფაქიზად ჩვენ ვრთავთ მეცნიერებს ორივე მხრიდან და ვახერხებთ ამ მიმართულებით, რომ ორივემ გადავდგათ ეფექტური ნაბიჯები. საქართველოს დელეგაციის წევრთა თქმით, აბდულა გიულიმ საქართველოს პრეზიდენტს ოშკისა და იშხნის რესტავრაციის დასრულების დაპირებაც მისცა. საქართველოს პრეზიდენტი თურქეთის პრემიერ-მინისტრ რეჯეპ ტაიპ ერდოგანს და დიდი ეროვნული მეჯლისის თავმჯდომარეს ჯემილ ჩიჩექსაც შეხვდა. საქართველოს პრეზიდენტი დღეს თურქეთში მცხოვრებ ქართველებსაც შეხვდება, რის შემდეგაც მას კვლავ თურქეთის პრეზიდენტი მიიღებს. თურქეთში სამუშაო ვიზიტის დასრულების შემდეგ კი გიორგი მარგველაშვილი ტაო-კლარჯეთის მონახულებას გეგმავს.